გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერი მეთორმეტე კლასელებს სკოლის დამთავრებას ულოცავს. გიორგი მაჭავარიანი ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად პირველი საჯარო სკოლის გამოსაშვებ ღონისძიებას დაესწრო. მერმა აბიტურიენტებს დასახული მიზნების მიღწევა და ეროვნულ გამოცდებზე წარმატება უსურვა. სკოლის დაწყებიდან იმდენად ყველანი ველოდებოდით, რომ აი როდის გახდებოდა ეს დღე, როდის დადგებოდა, რომ ბოლოს არ გვქონოდა და ერთი სული გვქონდა სკოლა დაგვემთავრებინა, მაგრამ აი აქ რომ მოვედით უკვე აღარ ვგრძნობთ ასე თავს. მთელი დღეა ყველანი ცრემლას ვიკავებთ, რომ იმდენად არ გვინდა მასწავლებლების დატოვება. მე პირადად ამ სკოლაში ძალიან გვიან გადმოვედი, მაგრამ იმდენად ახლო მყავს უკვე ყველა, იმხელა პატივისცემა და სითბო იგრძნობა, რომ სიმართლე რო გითხრათ, თავიდანაც კი დავიწყებდი აქ სიარულს. ყველა მეთორმეტე კლასელს ულოცავ სკოლის დამთავრებას და ცხოვრების ახალ მნიშვნელოვან ეტაპზე გადასვლას. მათთვის დღეს მნიშვნელოვანი დღეა, რადგანაც დასრულდა სკოლის პერიოდი და იწყება მათთვის მნიშვნელოვანი წარმატებებითა და გამოწვევებით სავსე ცხოვრება. თითოეულ მათგანს მინდა წარმატება უსურვო ეროვნული გამოცდების ჩაბარებაში და დარწმუნებული ვარ, რომ თითოეული მათგანი ცხოვრებაში იპოვის თავის ადგილს და შექმნის წარმატებულ მომავალს. ზუსტად ასეთ ახალგაზრდებზეა დამოკიდებული ჩვენი ქვეყნის განვითარება და მომავალი. ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია ჩვენი ახალგაზრდების ცხოვრებაში. ყველაზე უფრო მთავარი, რაც ამ წლებს უნდა მიეცა ამ ბავშვებისათვის, სკოლამ ყველაფერი გააკეთა ამისათვის. მშობლების თანადგომით, ახალგაზრდების მონდომებით. თუმცა მთავარი წინ გველოდება, ეს არის უკვე ზრდასრულობის პერიოდში გადასვლა, როცა უნდა შევძლოთ ჩაყრილი საძირკველზე დავადგათ ისეთი მყარი შენობა, რომელსაც ქარტეხილები უბრალოდ ვერაფერს დააკლებს. თუკი სიმბოლურად წარმოვიდგენთ, რომ ჩვენი ცხოვრება მუდმივი მოგზაურებაა და ჩვენ ყველანი უბრალოდ მოგზაურები ვართ, ყველაზე საინტერესო მოგზაურობა წინ ელოდებათ. ირეკება ზარი, დგება გამშვიდობების დღე, დამშვიდობების დღე და აი ჩემი გული ზღვას ერევა, რომ იტყვიათ. ჩვენ ისეთი მნიშვნელოვანი დღეა, რომ გავზარდეთ უწესიერეს ზრდილი ბავშვები. 12 წელი, როდესაც ბავშვს ზრდი და შენ ხელშია, მერე უშვებ და ემშვიდობები ძალიან რთული და ძნელია. წარმატებული ბავშვები ყავს, სამი მედალოსანია კლასიდან, დღეს რომ ბავშვებიც მიდიან, ნამდვილად დამსახურებულად ზრდილნი 21 საუკუნის საამაყო ახალგაზრდები არიან. მე მჯერა მათი წარმატების და მე როგორც მხცოვან მასწავლებელს და ადამიანს და მათ აღმზრდელს მათი იმედითაც ვცოცხლობ და ვაგრძელებ სიცოცხლეს.